მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ორშაბათი დღეც დადგა, კვირის პირველი დღე და ვნახოთ აბა როგორი დღე იქნება ორშაბათი დღე. როგორ დავიწყებთ აი ამ კვირას, როგორი განწყობით, როგორი შემართებით. ნახოთ, თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი საქმიანობა, თქვენი ურთიერთობები, როგორ გამოჩნდება ტაროში ეს ყველაფერი. ნახოთ ორშაბათი დღე და ორშაბათ დღეზე აგებული მთელი კვირა. Რამდენთაც ორშაბათ დღეზეა დამოკიდებული, ხო? Orșabat dgheze dgas mteli kvira. Diah, chveni ganzqoba. Chveni pozitivi autsileblat. Chveni pozitivroba unda iqos tsanqvani. Mteli kviris ganmavlobashi da es unda iqebodes dghevandeli dghidan, orșabatidan. Nakhot. Darchit videos bolomde miquret misminet, sheleba tkveni qot is adamian vizedats rezonirdeba es informatsia, sheleba tkven amoitsnot tkveni tavi ai am informatsiashi. Da, ეს ინფორმაცია მიესადაგოს თქვენს ცხოვრებას. Გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩეთ, აი ესეთი საჯარო გაშლები, თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Დავიწყოთ. ორშაბათი დღე და პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები. Ნახოთ ერთი. Რა უნდა გაითვალისწინოთ თქვენ ორშაბათ დღეს და ორშაბათი დღის გადასახედიდან მთელი კვირის განმავლობაში. Ნახოთ, როგორ ხედავს ამ ყველაფერს ტარო. Tkventvis gaishleba es psqinvale okros ferebshi taro. Nakhit rogoria. Rogor mzis ferebshia, kho? Mziani taro, mzian energiebshia sul. Ai nakhit rogoria. Ai eseti. Da ai eseti ganqoba unda shevikmnat chven. Aba rogor chven unda shevikmnat chveni ganqoba. Chveni tskhorebis rejisorebi vart chven tviton. Როგორ ჩვენ გადავდგავთ, რა ნაბიჯებსაც გადავდგავთ, ისეთი ცხოვრება გვექნება. Როგორ ფეხზე ადექით დღევანდელ დღეს, ნახოთ ერთი ორშაბათი დღეს, თქვენი განწყობა. ორშაბათი დღის განწყობა. Ეხლა ნახეთ მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Ეს რა თქმა უნდა ყველაზე არ იქნება. Რამდენიცაც მე ახლა ძალიან ბევრი ადამიანი მიყურებს. Და შეიძლება ამ ვიდეომ ძალიან ბევრი ადამიანი მოიაროს. Თქვენი განწყობა არ მომწონს, დილის განწყობა. თქვენი დილის განწყობა დაკავშირებულია პიროვნებასთან, თქვენს ურთიერთობასთან, რაც გიშხამავთ უბრალოდ, გიშხამავთ თქვენ ცხოვრებას და ბუნება განწყობას. Აი ნახეთ. Partnerული ურთიერთგაგება, რომელიც არ გაკმაყოფილებთ, რომელიც არ მოგწონთ, რაღაცა კითხვის ნიშნები აქ. Შეიძლება თქვენ გრძნობთ, რომ ეს ურთიერთობა მთავრდება, შეიძლება თქვენ გრძნობთ, რომ ეს პიროვნება თქვენგან გადის, მოკლედ რაღაცას გრძნობთ, რაღაცის მოახლოების შიში გაქვთ, შეიძლება ჯანმრთელობის პრობლემაც იყოს, შეიძლება ესეც იყოს. Ვნახოთ. Მოკლედ თქვენი განწყობა ერთ-ერთი საფიქრალი არის ერთ თქვენი პარტნიორის შესახებ და თქვენი პარტნიორის ირგვლივ ფიქრები. Აბა კიდევ ნახოთ მეორე ფიქრი, ნახოთ რა არის ეს. მეორე საზრუნავი და მეორე ფიქრი, ნახოთ. მეორე ფიქრი და მეორე საზრუნავი რა უნდა იყოს. Იგივე ამოვიდა, ისევ კოშკი, ისევ თქვენი ფიქრი, უფრო მე ვფიქრობ, რომ უფრო ავადმყოფობის პრობლემაა. Ნახეთ და ისევ პარტნიორი. Ისევ და ისევ, ესე იგი თქვენი საფიქრალი დღეს არის ეს. თქვენს პარტნიორზე ფიქრობთ მხოლოდ. Აბა ვნახოთ ფინანსური და კარიერული ფიქრები სად არის, რომელ ადგილას. Ფინანსური და კარიერული ფიქრები, ნახოთ აბა რომელ ადგილას არის პრიორიტეტულად. Ნახოთ. ფინანსური კეთილდღეობა ბევრად უფრო კარგ მდგომარეობაშია ვიდრე თქვენი პირადი საკითხები.
Isev da isev amohvedit tkven, piradi sagitrebi amaze pikri, amaze nerviuloba, da romeligatsa gadihat amurtiertobidan. Imitor amovida rvianis tasi. Kargit, modit am qvelaperze dazurilebit shevekitkhot. Tas, ra xteba. Ra xteba, imdinareobs ajaro gashla orshabati dghia da vnakhot eti am orshabati dghis. Informația de oșabat dintre gaza s-a hedit în momentul în care ești, rogul gardel de ba movle nebi, situație. Tkani pirati s-a hedit nebi. Oșabat dintre este piris informația. Rogul gardel de ba, ragardel de ba, ekneba, am utir tobas. Rogul hedav s-a mutir tobas, tkani scusnovec, tkani se emoție. Oșabat dintre da tkani Piratul s-a gătit în ahot. O șabat i-a trebuit, piratul s-a gătit. Esa Damian, în ahot, o gură amovida, aka amovida, rogorț, tkens horbași, amovida, rogorț, magi. Pirovneba, romelic, tkens manipulireba, zahtens, tkens grznovebze, tamashops. Mas mosno, hat mas uparhat. Ac ar chans rom masaru arhat. Nahet, misic, snobebi chans. Magram, n-am duilat are ragața utah, moibat quenșoris. Mengoni Etrianopa. Etrianopa, șelibait quas. Etrianopa, ubneleb schools romeli rața sta gonebas. Antquen anmas. Tozis quert hebing, ibatono, Etrianopa. Zlavrat gitevt. Esari ert gvari gamoțtat kveni urtiertobistvis, rogor dazlevt ai amas, imdena dzirpasebi khart ertmanetistvis, rom verts ki tsarmogidgeniat tu tkveni partneri vinve mtsagartvat, verts ki tsarmogidgeniat mis gareshe tsxovreba. Vnakhot aba erti, mimdinare kviras rogor khedavs tkvens urtiertobas, tkveni da tkveni partneris urtiertobas, mimdinare kviras. Mimdinare kviras tkven khedavt zalyan kargat nakhet tkveni partneri da tkven tkveni partneri rogorc kvertkhebis mepe ise chans da tkven orive tkven orive erti gakliat kholot saerto shvili tkvens urtiertobas damshvidebda da daatsqnarebda urtiertobis ga seriozuleba es ratkma unda saubaria iset urtiertobaze romelits Arit ojachis șeknis sina periodi, ase vtkvat. Da, tu ganmikhilavt rogorc da ojachebul tsqils, mashin da tu tken arkavt shvili, mashin tkvens urtiertobas kide upro metat gaamqarebda shvili, patara angelozi. Ai ese. Ai ase chemokargebo, ese igi da, rats shekheba finansur ketildgeobas, esets chveni vrat chans. Mteli kviris ganmavlobashi, dges da mteli kviris ganmavlobashi. Dges dgeobit, ese igi ცოტა რაღაცა კითხვის ნიშნები არის, ცოტა უსიამოვნება არის, რაც მოდის შაბათ კვირიდან. შაბათ კვირის, ასე ვთქვათ, აი ეს ნეგატიური რაღაცა ფიქრები ინერციით გადმოვიდა ორშაბათზედაც. Პირადი ურთიერთობა გამოსცა აი ასეთნაირად, ფრიად პოზიტიური და ფრიად ბედნიერი. Ანუ ყველაფერი დაალაგდება კვირის ბოლოსთვის, ყველაფერი კარგად იქნება. Მოდით ვნახოთ კვირის ბოლოსთვის შევეკითხოთ მოიტანა სიტყვამ და Quiris bolostvis rogor chans tkveni urtiertoba. Quiris bolostvis rogor chans tkveni urtiertoba. Survili ertat qopnis. Eset survili, kidev erti survili da gonebis ganateba, upro metat da seriozuleba chans ai ak. Da minda gitkhrat rom sakurtkheveli chans ak. Საკურთხევლის ამბები ჩემოკარგებო წამოსწიეთ წინა პლანზე საკურთხევლის თემა ანუ ჯურისტერის თემა უნდა დაოჯახდეთ უნდა გააセრიოზულოთ თქვენი ურთიერთობა ნამდვილად ყოველი დღე ყოველი თვე ეს არის ჯირფასი და განსაკუთრებით ქალბატონებმა ნუ დაკარგავთ ჯირფას დროს თქვენთვის მთავარი მისია დედებისთვის ქალებისთვის არის შვილი შვილის ყოლა ნუ დაკარგავთ დროს tu dai nahat rom tkveni partneri azviadebs ai ragas aciianurebs ai am daojakhebis temas mashin
გირჩევთ რომ გახვიდეთ აი ესეთი მამაკაცის ცხოვრებიდან, ვინაიდან თქვენ ასეთ მამაკაცს უნდიხართ მხოლოდ გასართობად, ეგოისტურად, საკუთარი თავისთვის და დროულად გადით მისი ცხოვრებიდან. Ну, რა თქმა უნდა, ეს ეხება იმ ქალბატონებს, ვისაც ასე ვთქვათ, გონია, რომ გასერიოზულდება ეს ურთიერთობა. Ხო, მეორე საკითხი ვნახოთ აბა ორშაბათი დღე და მთელი კვირის ტენდენციები კარიერასთან დაკავშირებით, ფინანსებთან დაკავშირებით. Კარიერასთან დაკავშირებით და ფინანსებთან დაკავშირებით მთელი კვირის ტენდენციები ვნახოთ, პოზიტივი და მთელი ამბები ვნახოთ. Кариера, финансები, სამსახური, ხელფასის მომატება. Кариера, финансები, სამსახური, ხელფასის მომატება. Აქ ჩანხართ როგორც თასების დედოფალი, თქვენი ემოციური ხასიათი ამ გამოჩნდა აქ, ნერვიულობა და ემოციები სიყვარულთან დაკავშირებით, ისევ და ისევ გეფიქრებათ. Თქვენი მეგონი თქვენ ხართ ძალიან ეჭვიანი. Ამ ეჭვიანობით თქვენ შეიძლება მოაბეზროთ თქვენს პარტნიორს თავი, იმიტომ რომ მამაკაცებს არ უყვართ დიდი ეჭვიანობა და ტვინის ბურღვა. Ეჭვიანობასთან დაკავშირებით თუ თქვათ გაქვთ რაღაცა კითხვის ნიშნები და ეჭვები, ისევ ჯობია რომ პირადად შეეკითხოთ და ან გაჩუმდეთ საერთოდ და დაელოდოთ მოვლენებს. Აი ამ სცენების მოწყობას ისევ ჯობია და სკანდალის და სცენების მოწყობას და საყვედურებს ისევ ჯობია რომ დადუმდეთ და დაელოდოთ მოვლენებს. იმიტომ რომ გამჟღავნდება, ერთხელაც იქნება გამჟღავნდება ყველაფერი. Აი მე უკვე იმოქმედეთ. Მოკლედ აქ მატერიალურ საკითხებთან დაკავშირებით ჩაულებრივად მიდის უფრო თქვენი ფიქრები ცოტა არ იყოს აფერხებს აი ამ თქვენს წარმატებას რა. Იმიტომ ძალიან დიდ ენერგიას კარგავთ თქვენ ამ პირად ურთიერთობაზე ფიქრით. მონეტების მეფე დგას თქვენს გვერდით რა გინდათ. Მე მგონი რომ თქვენი ურთიერთობა გასერიოზულდება და თქვენ შესანიშნავი მეორე ნახევარი გეყოლებათ შემოკარგებო გვერდით. ორიანის კვერთხები. კვერთხების ორიანი ჩანს. აქ არის სიტუაცია, როცა ადამიანი თავის თავს ეხლება, როცა ადამიანი თავის ფიქრებში ხარშება და ეს არაფრის მომცემი არ არის და დამიჯერეთ, არაფრის მომცემი არ არის ეს ფიქრები და წარსულში ყოფნა, წარსულის ფიქრებში ტრიალი, არაფრის მომცემი. გადადგეთ ნაბიჯები წინ. თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორი. გამოდით აი ამ სიტუაციიდან, როცა რაღაცა აზრებს ებრწვით საკუთარ თავში. ხო, თქვენ გეფიქრებათ აი ამ პიროვნებაზე. იცით რა არის? ეს ისეთი რაღაცა სამყაროში ბუმერანგის პრინციპით უბრუნდებათ ადამიანებს ყველაფერი ის, რასაც ვასხივებთ ჩვენ თვითონ. შიშები გაქვთ პიროვნების დაკარგვასთან დაკავშირებით? შეიძლება მართლა დაკარგოთ ეს პიროვნება, იმიტომ რომ თქვენ იზიდავთ ამ ფიქრებით. ან თქვენ იზიდავთ ამ ფიქრებით იმ სიტუაციას, რაც გეფიქრებათ. Ანუ ნახეთ რა ხდება, თქვენი ფიქრები იგივე ვიზუალიზაციაა, ხო? ვიზუალიზაციით თქვენ მიდიხართ ფიქრებით იმ სიტუაციაში, რომ წარმოგიდგენიათ, რომ აი სხვის გვერდით არის, ხალატობთ და ყველაფერი თქვენი ურთიერთობის საწინააღმდეგო. ამიტომ თქვენ შეცვალეთ აი ეს ფიქრები უფრო პოზიტივისკენ, რომ თქვენ ხართ ერთად, მშვიდობიანად, ბედნიერად და წარმოიდგინეთ ვიზუალიზაციით თქვენი ჯვრისწერაც კი, თქვენი ერთჯერქვეშ ცხოვრება ერთ ოჯახად. აი ესე წარმოიდგინეთ, როგორც აი ფილმის კადრები და ეს აუცილებლად ახდება. რასაც ვასხივებთ, ის გვიბრუნდება. გესმით ხომ? აი ესე შემოკარგებო, ასე რომ აი ეს პიროვნება დასაკარგი არ არის. თუ თქვენგან წავა ეს პიროვნება, ეს იქნება მხოლოდ თქვენი ბრალი. ზედმეტი ეჭვიანობის, ზედმეტი შიშების და ზედმეტი ნეგატივიზმის ბრალი. იმისათვის რომ ეს პიროვნება დაიბრუნოთ კი არა და ხო, ну, ზოგიერთ შემთხვევაში ალბათ დაბრუნებაც, იმიტომ რომ ვიღაცის პარტნიორი დღეს წასულია და გაინტერესებთ ალბათ ეს დაპაუზებულია თუ სულ წავიდა. აი ასე, ნახოთ აბა, ესე იგი ამ პიროვნების დაბრუნება ან შენარჩუნებაზე შეკითხვა. ამ პიროვნების დაბრუნება შენარჩუნებაზე.
შესანიშნავი ინფორმაცია მოვიდა, მინდა გითხრათ, შესანიშნავი. Ნახეთ. ღვთის მადლი მოდის თქვენზე. ღვთის შეწევნა, საჩუქარი. Შემდეგ თქვენ ორნი ერთად. Თქვენ ორნი ერთად და ეს ურთიერთობა სამყაროს ნებავს, რომ იყოს. Da, amodis ai es samparo ეს არის ბოლო არკანი 21 არკანი. Ну, აქ როგორი რაღაცა აიცით, რომ თქვენ იმარჯვებთ და ბოლოს დასრულდება აი ეს ნერვიულობა, იმიტომ რომ თქვენს გვერდით იქნება ეს პიროვნება. Აი ღვთის მადლი, მიიღეთ ეს ურთიერთობა როგორც ღვთის მადლი, ღვთის საჩუქარი, ჩემოკარგო. Ეხლა ეს ინფორმაცია იმას არნიშნავს, რომ 100%-ით ეს ასრულდება. Თქვენი ჩართულობის და თქვენი მონდომების გარეშე ეს იქნება მხოლოდ აი ეს მეტი არაფერი ნახატები. Ამ ნახატებმა უნდა შეიძინოს მნიშვნელობა, ერთგვარი პროგრამა როგორ არის უკვე, მაგრამ თქვენ თუ არ მოინდომებთ და თქვენი მხრიდან თუ რაღაცას არ შეცვლით ტაქტიკას თქვენი პარტნიორის მიმართ, მე არ ვიცი, მარტო ტაროს ინფორმაცია ვერ გაჭირს ამ შემთხვევაში. სასწაულებს არ ახდენს ტარო. Თქვენი ჩართულობა, თქვენი მიდგომა, თქვენს პარტნიორი, თქვენი პარტნიორის მიმართ უნდა შეცვალოთ. Უნდა იყოთ მეტად მობიერი, მეტად დამთმობი, მეტად მოსიყვარულე და ეჭვიანობა დათრგუნნეთ. Აი ესე, თუ გინდათ რომ აი ეს პიროვნება იყოს თქვენს გვერდით და იყოთ ბედნიერი. Აი ეს. Დაფიქრდით. Დაფიქრდით რამდენად გიღირს. Გიღირთ, უფრო სწორად, გიღირთ თქვენი აი ამ რაღაცა ამბიციების როგორ გითხრათ, დამორჩილებული ხართ ფაქტიურად თქვენს ამ ამბიციებზე, რომ იყოს ერთგული, რომ არავისკენ არ გაიხედოთ და ასე გაიხედოს და ასე შემდეგ. იცით რა არის, კაცმა უნდა გაიხედოს. უნდა გაიხედოს, რა თქმა უნდა, უნდა გაიხედოს, თუ კარგია კაცი და როგორ გითხრათ, ცუდი არავის არ უნდა რა, დამიჯერეთ, ცუდი არავის არ უნდა, არავინ არ შეხედავს თქვენს პარტნიორს. თქვენც არ მოგინდებათ ის ცუდი. Მაგრამ თუ თქვენ კარგი პარტნიორი გყავთ გვერდით, უნდა იცოდეთ, რომ თქვენს პარტნიორს სხვებით შეხედავენ. ეს ბუნებრივი ამბავია და თქვენ უბრალოდ ამ შემთხვევაში უნდა იყოთ ამაყი, რომ თქვენს გვერდით ღმერთმა გარგუნათ, სამყარომ გარგუნათ, აი ასეთი პიროვნება, რომელიც ბევრს მოსწონს. ბევრი ვერ მისწვდა მას, ხო? Და ამ დროს თქვენთვის მისაწვდენია, როგორც სამყაროს მადლი ისე აღმოჩნდა თქვენს გვერდით ეს პიროვნება. დააფასეთ რა, დაინახეთ. Დაინახეთ და ღმერთს მადლობა უთხარით, აი ასეთი ადამიანისთვის, ასეთი პარტნიორისთვის. Ასე რომ შემოკარგებო, დაფიქრება გმართებთ თქვენ და უნდა შეინარჩუნოთ კარგი შენარჩუნება, ძნელი შენარჩუნება, თორე დაკარგვაზე ადვილი არაფერი არ არის. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე. მადლობთ ვინც მომყევით თავიდან ბოლომდე, ვინც იწერს ტაროს არხს ეხლა, ვისაც გამოწერილი გაქვთ, ყველას დიდი მადლობა, შემოკარგებო, უღრმესი მადლობა. Ეს იყო საჯარო გაშლა. Აი, ვისაც მოგესურებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599 577 343. ვიმეორებ. 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, რომელი აპლიკაციაც გაწყობთ. Დამირეკეთ, მომწერეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო პერსონალურად, როგორც მიყურებთ აი ესე. ის შევხედავთ ერთმანეთს, დასვათ შეკითხვას, დაასახელებთ თემას, რაზედაც გნებავთ საუბარ და მიიღებთ პასუხებს ტაროსაგან. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, მშვიდობიანი ორშაბათი და წარმატებული მთელი კვირა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.